მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს 2 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. გიორგი ჭანტურია საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი აღარ არის სამეურვეო საბჭომ გადადგომის თაობაზე მისი განცხადება დააკმაყოფილა. ჭანტურია აცხადებს, რომ მასზე დაკისრებული მოვალეობა სათანადოდ ვერ შეასრულა, ამიტომ საზოგადოებრივ მაუწყებელს ტოვებს. ეს განცხადება ჭანტურიამ ცოტა ხნის წინ ჟურნალისტებთან დააკეთა. ის განმარტავს, რომ მისი წასვლა ფინანსურ პრობლემებს არ უკავშირდება და მაუწყებელში რეალისტურ ბიუჯეტს ტოვებს. ჭანტურიას მოვალეობა სავარაუდოდ მისი მოადგილე გიორგი ბარათაშვილი შეასრულებს. Telasidan გათავისუფლებული თანამშრომლების ნაწილი სამსახურში აღადგინეს. 7 ადამიანიდან ამეტაბზე მხოლოდ 73-ის აღდგენა მოხერხდა. გადაწყვეტილება Telasis ხელმძღვანელობამ და ენერგეტიკის სამინისტროში შექმნილმა კომისიამ ერთობლივად მიიღეს. დღეს ეგეგმება Telasis დირექტორის და 14 ყოფილი თანამშრომლის შეხვედრა, რაც შეეხება დანარჩენ პირებს, ისინი მოსაცდელ სიაში შეიყვანეს და ვაკანსიის გაჩენის შემთხვევაში დაასაქმებენ. ფიქრობ, რომ კოლექტივი საერთო ჯამში არის გამოყოფილი. Ერარიან კოლექტივის წარმომადგენლები, პროკავშირის წარმომადგენლები, განსაკუთრებული მადლობა მინდა მოუხადო ენერგეტიკის სამინისტროს, პირადად კახი კალაძეს, ბატონ მინის, რომლის უშუალო ინიციატივით შედგა ეს ეგეს კომისია და ეს რთული სიტუაცია პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ გადალახული. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე შოთა მურღულია გურიის რეგიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს გაეცნო. მინისტრის მოადგილემ პირადად მოინახულა ლანჩხუთში, ოზურგეთის და ჩოხატაურში მიმდინარე წყალმომარაგების, საავტომობილო გზების რეაბილიტაციის და ნაპირსამაგრის სამუშაოების 15 პროექტი. პრობლემები გამოიკვეთა ოზურგეთის წყალსადენის სისტემის სარეაბილიტაციო პროექტთან დაკავშირებით, სადაც სამუშაოები ჯერ კიდევ აპრილში უნდა დაწყებულიყო. სამუშაოები არ დაწყებულა არც ურეკის წყალმომარაგების სისტემაზე. საქართველოში მცხოვრები მიგრანტი მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ კვლევა ჩატარდა ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით ჩატარებული კვლევის მიზანი მიგრანტ მოსახლეობაში არაგადამდები დაავადებების ქცევითი და ბიოლოგიური რისკ ფაქტორების გავრცელების დადგენა იყო. კვლევის პრეზენტაცია სამინისტროების და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. აღნიშნული კვლევის შედეგების განხილვა იქნება დღევანდელ შეხვედრაზე, სადაც მოწვეული იქნება როგორც ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, ასევე ყველა იმ უწყების წარმომადგენელი, რომელთა მომავალ პოლიტიკაზე დამოკიდებულია მიგრანტი მოსახლეობის ბედი. ამ კვლევაში შედის მათ შორის თავისუფლება აღკვეთილ პირთა მდგომარეობა, მიგრანტები, რომლებიც ჩვენი საჯელასულების სისტემაში ხვდებიან, არის ბევრი პრობლემა იდენტიფიცირებული, რაც ძალიან დროულია. ჩვენ ეს ინფორმაცია მივიღეთ, აუცილებლად გავითვალისწინებთ პოლიტიკის დაგეგმის პროცესში. ოცხელის ქუჩაზე მცხოვრები დევნილები ლტოლვილთა და განსახლების მინისტრისგან დახმარებას ითხოვენ. დევნილები ამბობენ, რომ გაუსაძლის პირობებში უწევს ცხოვრება. მათ რამდენჯერმე მიმართეს შესაბამის ორგანოებს, თუმცა დახმარება არ მიუღიათ. მათი ინფორმაციით შენობის ერთ ნაწილს რემონტი უტარდება და აქ უსახლკაროდ დარჩენილი სხვა დევნილები უნდა შეასახონ. ადგილობრივი მცხოვრებლები მინისტრს იგივე საყოფაცხოვრებო პირობების შექმნას თხოვენ. ჩვენ არავარ წინააღმდეგები შემოიყვანონ გარემონტებულ ბინებში დევნილები. ერთადერთი მოთხოვნა არის იგივე პირობებში, რაშიდაც ჩვენ შენობაში სხვა დევნილები შემოსული იცხოვრებენ იმ პირობებში გვაცხოვრონ ჩვენც. წესით, რაც გვეკუთვნის ფართი, ჩვენ ზედმეც არ ვითხოვთ. მე პირადად მიმართავ დევნილთა მინისტრს. მოუხმოს კანონიერებას, ის უკანონო მოქმედება რაც აქ ხდება, შეწყვიტონ მუშებმა დროებით სამსახური აქა, სანამ დევნილთა მინისტრი არ მოგვცემს პირობას იმისას, რომ ზუსტად იგივე რემონტი და ზუსტად იგივე პირობებში ვიცხოვრებთ ჩვენ აქ. მე ამ ინფორმაციით გემშვიდობებით. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ვრცელი გამოშვებით 3 საათზე დაბრუნდება.